მოგესალმებით მეგობრებო, განვაგრძოთ ობიექტზე ორიენტირებული C# შესწავლას. წინა ლექციებზე ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, თუ რა არის, რა იყო კონსტრუქტორები, რა იყო კლასები და რა არის სტრუქტურა. აი ეს თემები დავფარეთ და დღეს მინდა რომ ვისაუბროთ ისეთ თემაზე, მნიშვნელოვან თემაზე, რომელსაც ჩვენ ადრე უკვე შევეხეთ და ამ თემას ეწოდება ველიუ ტიპები და რეფერენს ტიპები. ჩვენ ეს ამ თემას საკმაოდ ვრცელი რამდენიმე ლექცია მიუძღვენით, 4 ლექცია მიუძღვენით ამ თემას და დეტალურად განვიხილეთ, ასე ვთქვათ, რას ნიშნავდა ველიუ ტიპი და რას ნიშნავდა რეფერენს ტიპი. აგრეთვე თქვით ისიც, რომ იმისათვის რომ ეს თემები კარგად გაგვიგო, ჩვენ უნდა გვცოდნო და როგორ იყო მოწყობილი ოპერატიული მეხსიერება ჩვენს კომპიუტერში და ესეც აღიხსენით, როგორ ხდებოდა ასე ვთქვათ მონაცემების გადანაწილება ოპერატიულ მეხსიერებაში გამომდინარე, იქიდან ეს მონაცემები იყო ველიუ ტიპი თუ იყო რეფერენს ტიპი და C# დიახ, ყველა მონაცემი რომელზეც ვმუშაობთ არის ან რეფერენს ტიპი ან ველიუ ტიპი. და ასე ვთქვათ, ვისაც არ ახსოვს ეს ლექციები და არ უნახავს აი ეს 4 ლექცია, რომელზეც ახლა მაქვს საუბარი, ამ ვიდეოებს აღწერაში ხილავთ და გადახედეთ ხელახლა, უყურეთ, რადგან სპეციალურად გავაკეთე აქცენტი ამ თემებზე ცოტა ადრე, რომ შეგამზადეთ, რომ ახლა ერთიანად არ მომეყარა თქვენთვის ეს საკითხები, ამიტომ უყურეთ ამ ვიდეოებს, გაიაზრეთ და დღეს ასე ვთქვათ ეს ლექცია დაუთმოთ. მოდი ისევ ამ თემებზე საუბარს, უბრალოდ მოდი რაღაცა განმეორებითი სახის ლექცია იყოს და ამასთანავე პლუს კლასების და სტრუქტურების მაგალითებზეც აღნიშნოთ, თუ როგორ მუშაობენ ველიუ ტიპები და რეფერენს ტიპები. ხო, ნუ სტრუქტურა არის ველიუ ტიპი, კლასი არის რეფერენს ტიპი, ვიცით ეს ყველაფერი და ამიტომ აღწერაში რა ლინკებსაც ნახავთ, დალაგებულია თანმიმდევრობით, ზევიდან ქვევით მიყევით იმ ლინკებს, ჯერ იმ ვიდეოებს უყურეთ, მოისმინეთ, გაიაზრეთ, რაზეა საუბარი, ვცდილობ რომ ავხსნა რაც შეიძლება გასაგებად და დალაგებულად და ამის შემდეგ ანუ თუ ვერ გაიგებთ შეგიძლიათ ალტერნატიულ წყაროებს მიმართოთ, არაა პრობლემა, მთავარია რომ გაიგოთ აზრი როგორ მუშაობს, ასე ვთქვათ, ეს ტიპები და ეს პრინციპები არ არის სავალდებულო, რომ ჩემი ახსნილი იყოს მაინდამაინც და შემდეგ გააგრძელებთ ამ ვიდეოს ყურება და ჩაგეკლებათ გამეორებაში და პლუს კლასების და სტრუქტურებთან ერთად უფრო კარგად გაიაზრებთ ამ თემებს. მოდი დავასრულოთ შესავალი ნაწილი და გადავიდეთ პირდაპირ თემაზე. მოდი შევქმნათ ერთიც არის სტრუქტურა, რომელსაც დავარქმევთ სახელად cities. Ну, დავუშვათ იყოს რაღაცა ქალაქების აღნიშნული სტრუქტურა. Да, მოდი ამ სტრუქტურა cities კონდეს ორი ცალი public რაღაცა int value, რომელსაც ერქმევს სახელად x-ი და მეორე public int value, რომელსაც ერქმევა y. ну ხო, მოდი ახლა ამ სტრუქტურის ქვევით შევქმნათ ერთი კლასი, რომელსაც დავარქოთ countries, ანუ წარმოვიდგინეთ, რომ ეს კლასი აღნიშნავს ქვეყნებს და იგივე სახის ველები გავუწეროთ მასაც. აი ესე, მოდი ახლა შევქმნათ ერთი ცალი city, city's object, city დავუშვათ, city 1, new city, აი ესე და ერთი ცალი country. country's object, country 1, რომელიც იქნება ესე new country's tole. ну გამომდინარე იქიდან, რომ ეს ჩვენი სტრუქტურა არის ველიუ ტიპი და ეს ჩვენი country არის რეფერენს ტიპი, მოდი ახლა გავიხსენოთ როგორ ხდება ოპერატიულ მეხსიერებაში ამათი გადანაწილება. დავხატოთ ოპერატიულ მეხსიერებას, გავყოთ ორ ნაწილად. ამას პირველად არ ვაკეთებთ. და მოდი მივყვეთ თანმიმდევრობით, ხო? ანუ ჯერ იქნება city, city-ის ობიექტი, ანუ city 1, რომელსაც აქვს რაღაცა კოორდინატ, რაღაცა ნიშნულები x-ი და y-ი, ხო? ამიტომ აი ესე ჩვენ ვიცით, რომ ეს არის რადგან სტრუქტურა, ვიცით, რომ არის ველიუ ტიპი. აი ამ სტეკში შეიქმნება რაღაცა ფრეიმი აი ამ city1-ის ობიექტისთვის, რომელიც გამოიყურება აი ესე. ანუ სტეკშივე იქნება city1, ასე ვთქვათ, x-ის და y-ის. ანუ აქვე არის შენახული აი ეს მონაცემები, ხო? აი ამ city ტიპის ობიექტისთვის.
რაც შეეხება country-ს შემთხვევაში, სიტუაცია განსხვავებული არის. Country-ს შემთხვევაში არის ესეთი, ანუ აი აქ იქნება თვითონ ობიექტი, ანუ country 1. Country 1, რომელიც heap-ში უყურებს რეალურ მისამართს, ანუ უბრალოდ რეალურ მონაცემებს. ანუ სტეკში არის აი ესეთი რაღაც country 1 შექმნილი, ხოლო heap-ში შექმნილი არის აი ამ country 1-ის x-ი და country 1-ის y-ი, ხო? და country 1-ის x-ი და country 1-ის y-ი. აი ესეთი რაღაც არის და აი ეს უყურებს აი ამას. მიუხედავად იმისა, რომ აი ეს ასე ვთქვათ, აი ამ კლასის შიგნით ველები არის value ტიპები, ანუ ეს არის int ტიპის მნიშვნელობები. მიუხედავად ამისა, რომ ეს int არის value ტიპი, ჩვენ ვიცით და არა reference ტიპი. მიუხედავად ამისა, გამომდინარე იქიდან, რომ ეს თვითონ ეს value ტიპი გადაეცემა reference ტიპს, ანუ country-ს შიგნით, ანუ class, ისინი თავსდებიან heap-ში. და აი ესე ნაწილდება ასე ვთქვათ, ჩვენი სტრუქტურები და კლასები ჩვენს ოპერატიულ მეხსიერებაში. მოდი ახლა რაღაცა მნიშვნელობები მივანიჭოთ აი ამ ჩვენ CT1-ის x და y-ს. დავუშვათ CT1-ის x-ი უდრიდეს 5-ს, სიტყვაზე არა აქვს მნიშვნელობა. CT2-ის CT1-ის y-ი უდრიდეს 8-ს, ხო? ანუ აქ მოხდება ესეთი რაღაცა, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის value ტიპი, აი აქვე სტეკშივე მოხდება აი ამისთვის მნიშვნელობების მინიჭება. ამიტომ ის x-ი გაუტოლდება, აი CT1-ის მნიშვნელობა აი აქვე სტეკშივე გაუტოლდება 5-იანს. ხოლო ეს ამის მნიშვნელობა გაუტოლდება 8-იანს. აი ესევე და იარსებებს მხოლოდ აი ამ სტეკის შიგნით. ხო, მოდი ახლა თუ country-ს მივანიჭებთ, იგივე მნიშვნელობებს, ხო, რაღაცა მნიშვნელობებს, ისე country 1-ის x-ის თუ იქნება ასე ვთქვათ 5-ის ტოლი, მოდი იგივე მნიშვნელობები მივანიჭოთ და country 1-ის y-ი თუ იქნება 8-ის ტოლი. უკვე აქ რა მოხდება? უკვე აქ კი აღარ მიანიჭება მნიშვნელობები, ანუ სტეკში. არამედ აი აქ heap-ში მოხდება უშუალოდ რეალური მონაცემების შენახვა. შესაბამისად, აი ამ heap-ში არსებულ უჯრას გვერდზე მიეწერება 5-იანი x-თან, ხოლო 8-იანი y-თან. და აი ეს country 1, რომელიც სტეკში აქვს, წარმოიღებს აი ამ heap-ში განთავსებული უჯრის მისამართს. ჩვეულებრივ, როგორც ჩვევიათ ხოლმე reference ტიპებს და როგორც წესია. მაგრამ მოდი ახლა გავართულოთ ეს ჩვენი ასე ვთქვათ ჩანაწერი ცოტა და განვიხილოთ ესეთი სიტუაცია, როდესაც აი მაგალითად აი value ტიპის შიგნით, ანუ სტრუქტურის შიგნით ჩვენ გამოვიძახებთ არა თვითონ value ტიპებს, არამედ გამოვიძახებთ reference ტიპს. მაგალითად, როგორც არის ჩვენი country, ხო, რომელიც ჩვენ აქ შევქმნით. და ესეც შეიძლება რომ გავაკეთოთ, რომ ჩემი city-ის შიგნით მე გამოვიძახო country. დავწეროთ ესეთი რაღაცა, აი city-ის ველებში დავამატოთ კიდევ ერთი ველი, რომელიც იქნება country ტიპის, დავარქვათ რაღაცა country და დავსვათ წერტილ მძიმე. ხო, ესეც საჯარო გავხადოთ აუცილებლად public-ი მიუწეროთ წინ. ხო, ეხლა როცა დრო მოვა, რომ ჩვენი ასე ვთქვათ CT1-ისთვის, ჩვენი აი ობიექტისთვის განსაზღვროთ country, ანუ სასრულელი ქვეყანა. როგორ უნდა მოვიქცეთ ესეთ შემთხვევაში? ჩვენს main-ში დავწეროთ CT1, CT1-ის count დავსვათ წერტილი და დავინახოთ რომ გაჩნდება country და ამ country-ს უნდა მივანიჭოთ მნიშვნელობა new country. ჩვეულებრივად როგორც ვქნით აი ამ ჩვენს reference tips, ხო? იმიტომ რომ ოპერატიულ მეხსიერებაში გამოიყოს ადგილი. ხო, მოდი ახლა დავფიქსირდეთ როგორ
რა მოხდება ესეთ შემთხვევაში? ანუ სასწავლო ეს ჩვენი country და როგორ მოხდება ოპერატიულ მეხსიერებაში აი ამ ჩვენი მონაცემების დამენეჯმენტება, ხო? იმიტომ რომ value ტიპის შიგნით მე ვიძახებ reference tips. ხო, რა მოხდება ახლა ესეთ შემთხვევაში? აი ამ stack-ში, აი ამ frame-ში, რომელიც განკუთვნილი არის city-სთვის, შეიქმნება რაღაცა ობიექტი, ანუ ამ შემთხვევაში აი ეს ობიექტი city1-ის country. აი ეს შეიქმნება city1-ის country ქვევით, აი ესე. და აი ეს city1-ის country თავის მხრივ ინახავს კიდე x და y-ს, ხო? იმიტომ რომ ეს country-ც ეს ტიპი თავის მხრივ კიდე ინახავს ორ მნიშვნელობას x და y-ს, რომელიც უნდა მივანიჯოთ. აქედან გამომდინარე, აი ამ stack-ში, კი არა, heap-ში განთავსდება აი ამ city1-ის country-ის x-ი. აი ესეთი რაღაცა იქნება city1-ის country-ის x-ი და city1-ის country-ის y-ი. აი ესეთ სურათს მივიღებთ. ანუ ეს ჩვენი და reference tip-ი დარჩება ისევ reference tip-ად, მიუხედავად იმისა, რომ მას ჩვენ ვიძახებთ value ტიპის შიგნით. და თუ და ეს ჩვეულებრივად აი ეს city1-ის country უყურებს heap-ში აი ამ თავის იმ ადგილს, სადაც ინახება მისი რეალური მნიშვნელობები და თვითონ წამოიღებს აი ამ მისამართს, ხო? განსხვავებით სხვებისგან, ხო? თუ აი ეს თავის აი ეს x-ი და y-ი მუშაობს რეალურ მონაცემებში და ამუშავებს რეალურ მონაცემებს stack-ის შიგნით, აი ეს უკვე წამოიღებს და ყურებას დაუწყებს, ასე ვთქვათ, აი ამ heap-ში განთავსებულ მისამართს, როგორც ჩვეულებრივად reference tip-ი მოიქცეოდა. ანუ ეს რაღაცნაირად შერეული, ასე ვთქვათ, შერეული ტიპია თითქოს, ხო? იმიტომ რომ value ტიპი შეგვიძლია თუ ვიძახებ reference tips, რაღაცა შერეული ხასიათის რაღაცა გამოდის, მაგრამ ის მაინც არ კარგავს თავის ჩვეულ ბუნებას, რომ როგორც არის reference tip-ისთვის დამახასიათებელი და ეს არის მისამართების შენახვის უნარი, ხო? ამ შემთხვევაში სამ უნარს ჩვენურად იყენებს და აი ესეთი არქიტექტურა ექნება უკვე აი ამ ჩანაწერს, რომელიც ახლა ჩვენ დავწერთ. ანუ ობიექტი, რომელსაც აი ეს city1-ის country უყურებს, შეინახება უშუალოდ რეალურად შეინახება heap-ში, ხოლო აი ამ stack-ში შეინახება ისევ მისამართი, ხო? როგორც წეღა ზევით ხდებოდა country შემთხვევაში, როგორც აი ხდებოდა, ანუ როგორც ჩვეულებრივად reference tip-ის შემთხვევაში ხდებოდა. და თუ მე ახლა აი ამ city's country's x მიუანჯებ მნიშვნელობას 12 და city's country's y-ს მაგალითად მიუანჯებ მნიშვნელობას რა ვიცი 7, უკვე ეს მნიშვნელობები მიენიჭება არა უშუალოდ stack-ში განთავსდება, არამედ განთავსდება აი უშუალოდ აი ამ უჯრაში heap-ში და აი ეს city's country რეალურად დაუწყებს აი ამ აიღებს აი ამ ობიექტის აი ამ განთავსებული heap-ში განთავსებული მნიშვნელობების მისამართს და დაამუშავებს იმას. ანუ მოიქცევა ისევ როგორც მოიქცევა ჩვეულებრივად reference tip-ები. ხო, აი ესეთი შედეგი მივიღეთ. მოდი ახლა ეს ყველაფერი გავასუფთავოთ, რაც დავწერეთ და კიდე ერთი მაგალითი ვნახოთ. ხო, მოდი ახლა ჩვენს აი ეს სტრუქტურა და კლასის შიგნით ეს y-ები წავშალოთ. მარტო x-ები დავწეროთ რა. ანუ ველებად დავუტოვოთ მარტო x მნიშვნელობები, რომ უფრო გაგიადვილდეთ მაგალითიდან, ასე ვთქვათ, ბევრი წერა რომ არ მოგვიწიოს. და მოდი გავაკეთოთ ესეთი მაგალითი. შევქმნათ city-ის 2 ცალი ობიექტი. ანუ city-ის city 1 უდრიდეს new city-ის და იგივე დავაკოპიროთ city's city 2 წუდრიდეს new city's. ახლა city 2-ის x-ი გავხადოთ 1, ერთიანი სტოლი. ამის შემდეგ city 1 გავტოვოთ city 2-ს, ანუ თქვათ რომ ანუ city 1-იც არის იგივე ობიექტი რაც city 2. შესაბამისად ამ city 1-ის ხო აქვს თავისი x-ი. აი ამ city 1-ის x-ის მნიშვნელობაც აიღებს ერთიანს. ამის შემდეგ დავუბეჭდოთ
City 1-6-ი. Ну, City 2-6-ი გასაგებია, ხო, ისედაც 1-იანი სტოლია. Мара, დაუბეჭდოთ, მოდი ჯერ City 1-6-ი და ხედავთ, რომ კი ბატონო, ჩაუგლებივად City 1-6-ი გახდება 1 სტოლი. Კი ბატონო, არაფერი განსაკუთრებული ამაში არ არის, ხო? მოსალოდნელი შედეგი იყო და მივიღეთ კიდევაც. მაგრამ მოდი ახლა აი ამ console right line-ის ზევით, ანუ სანამ დაუბეჭდავთ აი ამ ჩვენ მნიშვნელობას, აი ამ City 2-X-ის მნიშვნელობა შევცვალოთ. ანუ ეს საწყისი მნიშვნელობა, რომელიც იყო 1-იანი, გადავაკეთოთ და გავხადოთ მაგალითად 7-იანი. ამიტომ ვაწერთ City 2-X-ი უდრიდეს 7-ს. მაგრამ ესენი უკვე გატოლებული იყვნენ ერთმანეთს, ხო? City 1 და City 2 ხო უდოდება ჯერ ერთმანეთს, ხოლო შემდეგ ვცვლით City 2-ის მნიშვნელობას. თქვენი აზრით რა მოხდება აი ეს შემთხვევაში, თუ დაუბეჭდავთ? ანუ რა შედეგს აიღებს City 2? City 2-ის X-ი. აიღებს 1-იანს თუ აიღებს 7-იანს? მოდი გავუშვათ და ვნახოთ. აიღო ისევ 1-იანი. ანუ City 2-ის City 1-ის მნიშვნელობა დარჩა ისევ ისეთი, როგორიც იყო. მოდი ახლა დავხადოთ ჩვენი ოპერატიული მეხსიერება ისევ და ვნახოთ რატომ ხდება ეს. ეს არის ჩვენი ოპერატიული მეხსიერება, გავყოთ ორ ნაწილად, ჩვეულებრივად როგორც ვაკეთებთ ხოლმე და გავუშვათ, დავხადოთ ასე ვთქვათ ჩვენ სტეკში, რადგან ვმუშაობთ სტრუქტურებზე და ვმუშაობთ ველიუ ტიპებზე, ჩვენ ვიცით რომ ჩვენ გავართ მხოლოდ სტეკში და ჰიპში, არაფერი არ გვესაქმება. დავხადოთ ორი ცალი, ასე ვთქვათ, უჯრა სტეკში, რომელიც ერთი იქნება City 1-ის ობიექტის გამომხატველი, მეორე იქნება City 2-ის ობიექტის გამომხატველი. ხო, დავწეროთ ორივეს აქვს ესეთი X X ველი და დავწეროთ, მოდი ესე City 1-ის X-ი უდრის და ჯერ არაფერი არ მივანიჭოთ და ასე ვთქვათ, შემდეგ დავწეროთ City 2-ის X-ით უდრის და დავტოვოთ ესე ცარიელი. შემდეგ გავყვეთ ჩვენს კოდს თანმიმდევრობით რა წერია. რა წერია და შემდეგ მას შემდეგაც გამოვაცხადებთ ორ ცალ ობიექტს, City 1-ს და City 2-ს. ჩვენ City 2-ის X ვანიჭებთ მნიშვნელობას 1-იანს. ამიტომ City 2-ის X-თან ვივანიჭოთ მნიშვნელობა 1-იანი. აი ეს. იმის შემდეგ, რაც ჩვენ ვივანიჭებთ აი ამას მნიშვნელობას 1-იანს, ჩვენ City 1-ს უტოლებთ City 2-ს. ანუ ვეუბნებით, რომ ეს ობიექტი, მეორე ობიექტი, City 1-ი იდენტური არის და ტოლია City 2-ისა. აქედან გამომდინარე City 1-ის X-იც, რომელიც მასაც აქვს, რა თქმა უნდა, ავტომატურად აიღებს იმ მნიშვნელობას, რომელიც აქვს City 2-ის X-ს. მაგრამ თავარი მომენტი აქ არის ის, რომ და ჩვენ ამაზეც მსგავსი მაგალითი ადრეს გვაქვს გაკეთებული, როცა reference და value ტიპებზე საუბრობდით. თავარი მომენტი არის ის, რომ აი ეს 1-იანი არის სხვა და აი ეს 1-იანი არის სხვა. ანუ City 2-ისთვის და X-ისთვის გადაცემული 1-იანი არის სხვა ტიპი, ხოლო City 1-ისთვის გადაცემული 1-იანი არის სხვა ტიპი. ეს არის აი ამის ასლი. შესაბამისად ეს არის სრულიად დამოუკიდებელი ტიპი. ხოლო ეს არის სრულიად დამოუკიდებელი ტიპი და ამათ ერთმანეთთან არაფერი არ აკავშირებს. ამის შემდეგ ჩვენ ვცვლით City 2-ის მისამ City 2-ის X-ის მნიშვნელობას, ხო? და 1-იანის მაგალითად წერთ 7-იანს. კი ბატონო, City 2-ში შეიცვალა ეს მნიშვნელობა, მაგრამ ეს იმასაც აღვნიშნავს, რომ City 1-ში შეიცვალა მნიშვნელობა. ესენი ცალ-ცალკე მდგომი არიან და ამათ არანაირი კავშირი არ აქვთ ერთმანეთთან. აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ასე ვთქვათ, შევცვლით City 2-ის მნიშვნელობას, City 1-ი ჩაუვლებრად დაიტოვებს იგივე მნიშვნელობას, რაც მას ბოლოს ჰქონდა მინიჭებული, იმიტომ რომ ესენი არიან value ტიპები და ამ ესენი ერთმანეთს საერთოდ არ უყურებენ. მოდი ახლა ვნახოთ, როგორი სიტუაცია გვექნება კლასების შემთხვევაში, როცა ჩვენ გამოვიყენებთ country-ს. ამიტომ აი ეს ჩვენი City ჩაუვლებრად გადავაკეთოთ country-ებად და ასე ვთქვათ, City 1-საც და City 2-საც გადავარქვათ სახელები და დავარქვათ country 1 და country 2. და ბუნებრივია იმის შემდეგ, რაც ჩვენ ამ სახელებს გადავარქვეთ, აი ეს ჩვენი ჩანაწერიც უნდა გავასუფთავოთ სტეკი და ჰიპი, იმიტომ რომ ჩვენ აი ეს შემავალი შიგნით ჩაწერილი მნიშვნელობები ესეთი სახით აღარ გვჭირდება, ხო? ეს უჯრები დავტოვოთ ჩვეულებრივად როგორც არის. მაგრამ აქ გვაქვს country 1-ის X-ი, ხოლო ზევით აი აქ
გვაქვს country 2-ის x. აი ესე. მაგრამ ჩვენ ვიცით რომ value reference ტიპები ესე მხოლოდ stack-ში ვერ იარსებებინა, როდესაც ჩვენ წერთ ოპერატორ news და ასე ვთქვათ ვეძახით კონსტრუქტორს, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ დინამიურად heap-ში უნდა გამოვყოთ რაღაცა ადგილი აი ამ ჩვენი ასე ვთქვათ ობიექტებისთვის, რომელიც განთავსებული არის stack-ში. ამიტომ აი ამ ორი new countries დაძახებით, ჩვენ აი ამ heap-ში ასე ვთქვათ ვქმნით ავტომატურად რაღაცა უჯრებს, ხო? შემდეგ რა მოდი? შემდეგ country 2-ის x ვანჯებთ მნიშვნელობას 1-ანს და აი ეს country 2-ის x-ი უკვე უყურებს აი ამ უჯრას, სადაც ჩაწერილი არის მნიშვნელობა 1-იანი. და რეალურად იღებს არა რეალურ მნიშვნელობას, ანუ country არა 1-იანს, ანუ რეალურ მნიშვნელობას. არამედ იღებს აი ამ უჯრის მისამართს, რომელიც პირობითად აღნიშნოთ ესე ჩანწერს დიეზი რაღაცა 5-5-5. დაუშვათ, ეს არის აი ამ უჯრის მისამართი. აი ეს country 2-ის x-ი აი აქ იღებს აი ამ 5-5-5-ს. შესაბამისად, აი მის შემდეგ, როცა მე country 1-ს უტოლებ country 2-ს, მე ვეუბნები ამ country 1-ს, რომ შენ ასე ვთქვათ, აი ამ შენ რაღაცა სხვა უჯრას კი არ უყურო, უყურე იგივე უჯრას, რასაც უყურებს country 2. ანუ აიღე შენმა x-მა აიღოს ის მისამართი, რომელსაც ინახავს აი ეს შენი ასე ვთქვათ, რომელსაც ინახავს აი ეს უჯრა რა, ანუ 5-5 აიღე შენს. 5-5-5. აი ესე აიღე შენს. შესაბამისად ვიღებთ ესეც რაც, რომ ეს ორივე ობიექტი stack-იდან უყურებს ერთ ადგილს heap-ში. და შემდეგ, როდესაც ვცვლი მე მნიშვნელობას country 2-ის x, როცა ვხდი 7, მე ამის შემდეგ ანუ აი აქ ვცვლი ამ მნიშვნელობას, ანუ უშუალოდ აი ამ ორიგინალურ ტიპის მონაცემში. ანუ აი აქ უკვე 1-იანი კი აღარ ეწერება, ეწერება 7-იანი. აქედან გამომდინარე, როცა მე გავუშვებ ამ ჩემ პროგრამას, დავინახავთ, რომ კონსოლშიც დაიბეჭდება 7-იანი. ანუ აი ამ country 1-მაც ბუნებრივია შეიცვალა მნიშვნელობა, იმიტომ რომ იმ მისამართზე, იმ უჯრამ, რომლის მისამართსაც ის უყურებს, იმანაც შეიცვალა მნიშვნელობა. ესე მუშაობენ value ტიპები და reference ტიპები C# პროგრამირების ენაში. ანუ value ტიპები იღებენ რაღაც მონაცემების ასლებს და ინდივიდუალურად ამუშავებენ ამ ასლებს, ხოლო reference ტიპები იღებენ, ასე ვთქვათ, უყურებენ ავთენტურ მნიშვნელობას, უბრალოდ იღებენ იმ მისამართებს, რომლებიც სადაც შენახული არის უშუალოდ აი ეს რეალური მონაცემები. ნუ ჩვენ პრინციპში მე მგონი ახალი არაფერი არ ვთქვი, იმიტომ რომ ზუსტად იდენტური მაგალითი გავაკეთეთ ჩვენ, როცა ვხსნით მასივებს და როცა პირველად შევეხეთ value ტიპებს და reference ტიპებს, მაგრამ ვალდებული ვიყავი, რომ ეს თემა ხელახლა გამელულ კლასებთან და სტრუქტურების პარალელურადაც და ვფიქრობ კარგი შეხსენებითი გაკვეთილი გამოგვივიდა დღეს. ხო, მე მგონი ახლა ყველაფერი გასაგები იყო, ამიტომ მოდი ყველაფერი გავასრულოთ, რაც გვიწერია და გავაგრძელოთ საუბარი, განვიხილოთ ესეთი სიტუაციებიც, რომ ანუ გავიგეთ, ნუ მე მგონი როგორც ნაწილდებიან value ტიპები და reference ტიპები ჩვენს ოპერატიულ მეხსიერებაში. და მოდი ახლა გავიაროთ ესეთი მაგალითი, რომ ეს ფაქტი, ეს მომენტი, ეს განაწილების მომენტი გასათვალისწინებელი არის მაშინ, როდესაც ჩვენ აი value ტიპებს და reference ტიპებს ჩვენს ობიექტებს მეთოდებში გადავცემთ პარამეტრებად. მოდი ახლა განვიხილოთ ესეთი სიტუაციაც. აი აქ ზევით შევქმნათ ერთი სტრუქტურა, რომელსაც დავარქვით users მაგალითად. და ამ users-ს კონდეს ორი ცალი ველი, სახელი და ასაკი, ხო? public string name-ი და public int age. ქვევით შევქმნათ კლასი, რომელსაც დავარქვით persons და გადავცეთ იგივე პარამეტრები, ამასაც კონდეს, ხო? ანუ რაღაცა სახელი და რაღაცა ასაკი. ხო, ეხლა აი ამ ასე ვთქვათ, მოდ დავწეროთ ახლა ასევე ორი ცალი მეთოდი, რომელიც ერთი მეთოდის მოვალეობა იყოს, რომ შეცვალოს აი ამ
user-ის მონაცემები და ამიტომ ამ მეთოდს დავარქვა static void change user და იმოდის main-ის ქვევით დავწეროთ რომ უფრო დასანახი იყოს თვალსაჩინოებისთვის დავწეროთ static void change user და ეს აი ამ მეთოდმა უნდა გადაშეცვალოს რაღაცა user უნდა მიიღოს პარამეტრებს ფრჩხილებში რაღაცა user-ი და შემდეგ ამ user-ის მნიშვნელობას ამ user-ის მნიშვნელობა უნდა შეცვალოს ანუ მაგალითად აი ამ გადაცემული user-ის მნიშვნელობას უნდა მიანიჭოს აი ამ გადაცემული user-ის სახელს უნდა მიანიჭოს მნიშვნელობა დაუშვოთ ნიკა და აი ამ გადაცემული age-ს უნდა მიანიჭოს აი ამ user-ის age-ს უნდა მიანიჭოს მნიშვნელობა დაუშვოთ 50 წლის აი ესე მე შევქნათ მოდი bare მეორე მეთოდიც static void change person change person დავარქვათ ამას რომელიც იღებს არა users ა უკვე არამედ იღებს persons ანუ ჩვენს class ანუ ჩვენს reference tips და იგივე რაღაცა საკეთებდეს ეს personis ოღონ უკვე personistvis ან პერსონის names ანიჭებდეს ისევ ნიკას და ასაკიც უკვე პერსონის ასაკიც იყოს 50 წელი. აი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. ეხლა მოდი სათითაოდ გამოვიყენოთ ეს ჩვენი მეთოდი და ასე ვთქვათ შევცვალოთ რაღაცა user-ის ობიექტი, ჯერ მოდი user-ზე ვიმუშაოთ, ანუ value tip-ზე ვიმუშაოთ და შევცვალოთ რაღაცა user-ის ობიექტი, რომელსაც შევფნით. მაგრამ იმისთვის, რომ შევცვალოთ, ჯერ უნდა შევფნათ, ხო, ეს ჩვენი ობიექტი. ამიტომ შევფნათ, მოდი ჩვენს main method-ში ესეთი ობიექტი user user 1 დავუშვათ, რომელიც იქნება new user-ის ტოლი და მოდი ინიციალიზატორის დახმარებით შევქმნათ იგი, მივანიჭოთ რაღაცა მნიშვნელობები, დავსვათ new user-ის შემდეგ ფიგურული ფრჩხილები და გამოჩნდება ორივე value, რომელსაც შეგვიძლია რაღაცა მნიშვნელობა მივანიჭოთ. ამიტომ მოდი ჩვენს user-ს დავარქვათ გიორგი და მისი ასაკი იყოს 21 წლის. აი ესე შევქმნით ერთი ცალი user. მოდი ახლა გამოვიძახოთ ეს ჩვენი change user მეთოდი, რომელიც პარამეტრად იღებს რაღაცა users. ამ შემთხვევაში ჩვენს მიერ შექმნილ users, ანუ user 1 გადავცეთ პარამეტრად და ვნახოთ რა შედეგს, როგორი იმუშავებს აი ეს ჩვენი მეთოდი. ხო, იმისთვის რომ შევამოწმოთ console write line-ში უნდა გამოვიტანოთ user-ის user 1-ის name-ი და user 1-ის age-ი და შევამოწმოთ აი ამ ჩვენს გიორგის გადააქცევს თუ არა ნიკად აი ეს ჩვენი change user მეთოდი. ხო და სანამ გავუშვებთ და გავიგებთ პასუხს, მინდა რომ თქვენ თვითონაც დაფიქრდეთ და მოუკიდებლად დააპაუზოთ ვიდეო, დახატოთ ოპერატიული მეხსიერება, იმიტომ რომ მსგავსი რაღაცა მაგალითის გაკეთებული გვაქვს ჩვენ ადრე წინა გაკვეთილებში და ასე ვთქვათ ამ გაკვეთილშიც ვისაუბრეთ, ანუ იგივე ლოგიკა არის აბსოლუტურად რაც ასე ვთქვათ წეღან ახსენი value tip-ებსა და reference tip-ებზე, მინდა რომ დამოუკიდებლად ასე ვთქვათ დახატოთ ოპერატიული მეხსიერება და სათითაოდ გაიაროთ თითოეული ნაბიჯი თუ რა მოხდება და შემდეგ გააგრძელოთ ვიდეოს ყურება. ჩვენ კი მოდი გავუშვოთ და ვნახოთ შედეგი. შედეგი არის ესეთი, რომ გიორგი 21. ანუ არაფერი მონაცემები არ შეცვლილა და მონაცემები ისევ ისე დარჩა პირველ მონაცემებად, როგორც გადავეცით. მოდი ახლა ისევ დავხატოთ ჩვენი ოპერატიული მეხსიერება და ისევ გავიაროთ ხელახლა ეს საკითხი. ასე დიდ დროს იმიტომ უთმობ ამ საკითხებს, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რეალურად. და კარგად უნდა გვესმოდეს, ასე ვთქვათ, ეს თემები იმისთვის, რომ შემდგომში გავაგრძელოთ წინსვლა. ხო, ნუ ოპერატიულ მეხსიერებაში რა ხდება? ანუ იქნება user 1 ჩვენს ტექსში, ანუ აი აქ იქნება რაღაცა user 1-ის ობიექტი, რომელსაც მინიჭებული აქვს მნიშვნელობა name-ი, ეს არის გიორგი და age-ი ეს არის 21, ხო? აი ეს. ამის შემდეგ ჩვენს ტექსში გამოიძახება მეთოდი change user-ი,
რომლისთვისაც იქნება ცალკე ფრეიმი, ანუ ცალკე ადგილი ჩვენს ტექსში გამოიყოფა და ეს ჩვენი change user მეთოდი პარამეტრად იღებს აი ამ user 1-ს. მაგრამ რეალურად ეს user 1-ს არ იღებს პარამეტრად. პარამეტრად იღებს ეს აი ამ user 1-ის ასლს. ანუ აი ეს change user-ი სულ სხვა ობიექტზე მუშაობს რეალურად. და ეს ჩვენი user 1 არის სულ სხვა ობიექტი. მიუხედავად იმისა, რომ მათ ერთი სახელი ქვიათ, რადგან ეს გადაცემული ობიექტი არის ამის ასლი, ამის კოპიო და არა ორიგინალი მნიშვნელობა. აქედან გამომდინარე, როცა ჩვენ ვცდილობთ, რომ აი ამ მეთოდის შიგნით value tips ეს შევუცვალოთ მნიშვნელობა, ჩვენ შედეგს ვერ ვიღებთ და ვიღებთ ისევ იგივე შედეგს, როგორც გვქონდა თავდაპირველად, ხო? როგორ უნდა მოვიქცეთ ესეთ შემთხვევაში? თუ გვინდა რომ value tips შევცვალოთ მნიშვნელობა რაღაცა მეთოდში. ჩვენ უნდა შევხედოთ, ანუ უნდა ავიღოთ არა ასლი, არამედ უნდა ავიღოთ ეს თვითონ ორიგინალური მნიშვნელობა, ანუ უნდა მივწვდეთ თვითონ აი ამ ორიგინალ მნიშვნელობას. როგორ უნდა გავაკეთოთ ეს? როგორ უნდა გავაკეთოთ და მოდი ეს change user ჯერ გავასუფთავოთ და აი აქ change users უნდა გადავცეთ აი ეს ჩვენი user 1-ის ობიექტი და რეზერვებული სიტყვა ref-ის გამოყენებით და ჩვენ ამაზეც გვქონდა ცალკე ლექცია და ვიდეოს ქვევით აღწერაში აი ამ ref-ზეც ნახავთ ვიდეოს, ხო? ამიტომ აი აქ მეთოდსაც ქვევით და თვითონ აი ამ main-ში აი ამ change users, ანუ სადაც ვეძახით ამ მეთოდს, ორივე გან უნდა გადავწეთ ref-ით მნიშვნელობა და თუ ახლა გავუშვებთ, დავინახავთ, რომ აი უკვე ჩვენმა ჩვენს ობიექტს მნიშვნელობა შეეცვალა და გახდა ნიკა 50 და არა გიორგი 21. შედეგად რა მოხდა ახლა? აქ როცა გამოვიძახეთ, აი მოვიდა change user-ი, აი ესეთი ეს მეთოდი როცა გამოვიძახეთ, მოხდა ესეთი რაღაცა, რომ აი აქ აი ამ ფრჩხილებს change users კი არ გადავეცით აი ამის მნიშვნელობის ასლი, არამედ გადავეცით აი ამის მისამართი, აი ამ სტეკის აი ამ უჯრის მისამართი და შესაბამისად აი ამან აი აქედან აიღო ეს მისამართი და სტეკში დაუწყო ყურება უშუალოდ აი ამ ორიგინალ ობიექტს, ანუ user 1-ს. შესაბამისად ახლა აი ეს user 1-ის და ეს change user-ის ფრჩხილებს გადაცემული user 1-ის უკვე არის უყურებენ ერთ ადგილს ასე ვთქვათ ოპერატიულ მეხსიერებაში და აი აქ რაღაცის შეცვლა აი ამ change user-ის შიგნით ავტომატურად იწვევს შეცვლას აი ამ user 1-ის პარამეტრებისაც. ანუ აი ჩვენი value tip-ი იქცევა როგორც reference tip-ი აი ამ ჩვენი დარეზერვებული სიტყვა ref-ის წყალობით, რომელიც აი აქ გადავეცით. ხო, აი ესე მუშაობენ value tip-ები, როცა ჩვენ მათ მეთოდებს გადავცემთ პარამეტრებად და ეს ფაქტის გასათვალისწინებელი არის. ხო, მოდი ახლა ისევ გავასუფთავოთ ეს და აი ჩვენი user-ის მაგალითად გამოვიყენოთ უკვე ჩვენი person-ი და ვნახოთ როგორ ხდება person-ის შემთხვევაში მონაცემების, ასე ვთქვათ, აი ეს იგივე მაგალითი ან მონაცემების ცვალებადობა. ეს ყველაფერი წავშალოთ და ეს ჩვენი user-ი, მოდი გადავაკეთოთ person-ად, ხო? ამიტომ აი user-ის სადაც ვიწერია user-ი, ყველგან დავწეროთ person-ი. აი ამ ობიექტებსაც გადავარქოთ სახელი, დავარქოთ person 1 და გამოვიძახოთ არა change user-ი, არამედ გამოვიძახოთ change person-ი და ეს ref-იც ჯერჯერობით არ გვჭირდება. შესაბამისად person 1-ის name-ი გამოვიძახოთ და person 1-ის age-იც გამოვიძახოთ console write line-ში. თუ გავუშვებთ ახლა აი ესეთ პროგრამას, დავინახოთ, რომ ჩვეულებრივად შეცვლის აი ამ ჩვენს არსებულ მონაცემებს, ანუ გიორგის 21 წლისას ეგრევე გადააკეთებს ნიკად, რომელიც არის 50 წლის. რატომ? იმიტომ, რომ აი ეს change person-ის მეთოდი, მეთოდში პარამეტრად გადაცემული person-ი იღებს არა ორიგინალი მნიშვნელობების ასლებს, არამედ იღებს მისამართის ასლს. ანუ იმ მისამართის ასლს, რომელიც გვაქვს ჩვენ ჰიპში, სადაც წერია თვითონ აი ეს უშუალოდ მნიშვნელობები. მოდი ახლა ისევ დავხატოთ და კიდე ერთხელ გავიაროთ ეს თემა. რა ხდება ესეთ შემთხვევაში? ნუ აი ესე გვაქვს სტეკი და ჰიპი. იქნება რაღაცა person 1. აი აქ
ამ სტეკში და ამ პერსონერთმა უნდა დაიმახსოვროს, ასე ვთქვათ, ჰიპში განთავსებული რეალური მონაცემების მისამართის ასლი. ანუ ამას მიაქციათ ყურადღება, ეს არის გადამწყვეტი. ანუ წერეთ რაღაცა, ქმნით რაღაცა პერსონერს და შემდეგ ვიძახებთ ოპერატორ ნიუს. ეს ოპერატორ ნიუ გვახვედრებს იმას, რომ ჩვენ ჰიპში უნდა გამოვყოთ რაღაცა ადგილი, რომელსაც ექნება რაღაცა გარკვეული მისამართი, მაგალითად მოვიგონოთ, რომ ეს მისამართი არის რაღაცა დიეზი 1-2-3 სიტყვაზე. აი ესეთი მისამართი აქვს და აქვს აქ რაღაცა ნეიმი ჩაწერილია და ჩაწერილია რაღაცა age. Ну, ჩვენ შემთხვევაში ვეუბნებით, რომ ნეიმი უდრის გიორგის და age უდრის 21-ს. აი ესეთ რაღაცას ვეუბნებით. ხო, ამის შემდეგ აი ამ მისამართს, რომელიც ჩვენ გვაქვს აი ამ ჰიპში, ანუ ამ 1-2-3-ს, ასე ვთქვათ, ვაძლევთ აი ამ აი ამ ჩვენ პერსონერს. ანუ როცა ვაკეთებთ აი ამ ოპერაციას, ანუ მინიჭების სახით, ტოლობის სახით. ვანტოლობის სახით, ვანიჭებთ, ანუ აი ეს ტოლობის მარჯვნივ მდგომი, აი ეს მთელი მნიშვნელობა აბრუნებს საბოლოოდ რაღაცა ერთსალ მისამართს, ერთსალ კონკრეტულ მისამართს, ანუ წარმოვიდგინოთ, რომ 1-იანს, 2-იანს და 3-იანს და შემდეგ აი ამ 123-ს, ანუ აი ვანიჭებთ პერსონ 1-ის ობიექტს, რომელიც განთავსებული არის სტეკში. ამიტომ აი ეს პერსონერს ვანიჭებთ 1-2-3-ს და ეს ნიშნავს იმას, რომ პერსონ 1 უკვე უყურებს ოპერატიულ მეხსიერებაში აი ამ ადგილს და აქედან მოაქვს მონაცემები. ამის შემდეგ შემოდის ჩვენს კოდში change person-ი, რაღაცა მეთოდი, რომელიც იღებს პერსონის ტიპის ობიექტს. როდესაც შემოდის ეს change person-ის ტიპ, ასე ვთქვათ, მეთოდი, ჩვენ აი ამ change person-ს გადავცემთ. აი გაჩნდება რაღაცა change person-ი, ხო, change person-ი, რომელიც პარამეტრად იღებს person 1-ს. მაგრამ რეალურად ჩვენ ვიცით, რომ ეს პარამეტრად person 1-ი კი არ არის, ეს არის მისამართი რეალურად, იმიტომ რომ ამ person 1-ის უკან რეალურად დგას აი ეს ჩვენი აი ჰიპში განთავსებული მისამართის ას. ახლა change person-ი დაინახავს, რომ ეს person-ი რა ტიპია, ან რომელსაც გადავცემ აი ამ ობიექტს. Ну, ეს არის референс ტიპი, ხო? რადგან ეს არის референс ტიპი, მე რეალურად ესე იგი მეძლევა მისამართი და არა თვითონ ობიექტის რეალური მნიშვნელობა. ამიტომ სადვეძებო მისამართით, ანუ მისამართით იცის, რომ უნდა ეძებოს ჰიპში. ამიტომ წავა და დაუწყებს ჰიპში ძებნას, თუ სად არის მოთავსებული აი ესეთი ობიექტი, რომლის მისამართი არის 1-2-3. Ну, ეძებს და მიადგება აი ამას, რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, ვიღებთ ესეთ სურათს, რომ ესეც და ესეც, ანუ აი ეს პერსონიც და აი ეს person 1-იც რეალურად უყურებენ ერთსა და იმავე ადგილს ოპერატიულ მეხსიერებაში. შემდეგ თუ გავხსნით აი ამ ჩვენს persons, აი change person-ის მეთოდს, ეს change person-ი გვეუბნება თავის თანში, რომ აი ამ მისამართზე, რომელსაც ქვია 1-2-3, ანუ აი აქ იქნება შენ დაგხვდება რაღაცა ველი ნეიმი და ამ ნეიმს უნდა მიანიჭო მნიშვნელობა ნიკა. აქედა გამომდინარე, შემდეგ აი ეს ჩვენი change person-ი ადგება და აი ამ ჩვენ wheels, რომელიც აქ დახვდება, კი ბატონო, ხედავს რომ არის name-ი, მაგრამ მინიჭებულია გიორგი. მაგრამ ამანიც ის რომ უნდა მიანიჭოს მნიშვნელობა ნიკა, ამიტომ ან გიორგის წაშლის და დაწერს მნიშვნელობად ნიკას. აი ესე. კიდე უბნელ რომ შეგხვდება ასაკი, ანუ age-ი, რომელსაც უნდა მიანიჭო 50. აქედან გამომდინარე, აი 21-ს, რომელიც იქ დახვდა, გადააკეთებს და დაწერს რომ ასაკი არისო 50-ის. აქედან გამომდინარე, ვიღებთ ესეთ სურათს, რომ აი ჩვენი გადაცემული საწყისი მნიშვნელობები რეფერენს ტიპების შემთხვევაში იცვლებიან. მაგრამ რა მოხდება ისეთ შემთხვევაში, თუ აი change persons თავის ტანში გარდა აი ამ ორი ჩანაწერის შეხვდება ისეთი ჩანაწერი, სადაც ეუბნებიან, რომ პერსონი, ანუ აი შენი გადაცემული მისამართის ასლი უდრის new persons, ანუ უდრის ახალ ობიექტს, რომლის სახელიც name-ი უდრის ირაკლის და age-ი უდრის 15. რა ხდება ესეთ შემთხვევაში? ესეთ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ change person-ი, ჩვენ debugger-ი მოადგება აი ამ ადგილს, შეხვდება ოპერატიული და ხდება დარეზერვებული სიტყვა new, რაც ახვედრებს იმას, რომ აი ამ ჩვენ სტეკში უნდა შეიქმნას კიდევ ერთი ახალი უჯრა, უბრალოდ ამ ჩვენ ჰიპში უნდა შეიქმნას ერთი ახალი უჯრა, რომელსაც ექნება სულ სხვა მისამართი. და ამ უჯრის მისამართი პირობითად იყოს რაღაცა დიეზი 4-4-4, მაგალითად.
და ამ უჯრას უნდა კონდეს ორი ველი, ეს უნდა იყოს ნეიმი, რომელსაც ქვია ირაკლი, ირაკლი და ეიჯი, რომელსაც ქვია, რომელიც არის 15 სტორი. აი ესეთი რაღაცა ხდება. მაგრამ თუ გაუშვებთ ახლა, ну, то есть саболо მნიშვნელობა ეს უნდა იყოს, მაგრამ თუ გაუშვებთ ესეთ შემთხვევაში დავინახავთ, რომ ეს არ მუშაობს ისევის. ანუ ისევ ნიკასტერს, რომელიც არის 50 წლის. რატო ხდება ესე? იმიტომ რომ აი ეს პერსონი ჩვენ აღვნიშნეთ თავიდან რომ იღებს მისამართის ასლს და იმ ასლზე ცვლის და იმ მონაცემებს. ანუ აი აქ იღებს მისამართის ასლს და აი ასლს უცვლის მონაცემებს. შესაბამისად ვიღებთ ესეც სურათს, რომ აი ეს პერსონი უყურებს ახალ ობიექტს, რომელიც აი ეგ შექმნენ ნიუთი და იმის მნიშვნელობა არის 4-4-4, უბრალოდ იმის მისამართი არის 4-4-4, ხოლო აი ეს პერსონ 1 უყურებს ძველ მნიშვნელობას. და გამომდინარე იქიდან, რომ აქ გადავცემ პერსონ 1-ს, ეს უყურებს ძველ მნიშვნელობას და შესაბამისად წერს ისო შეუცვლელად ნიკა 50, ხო? ამიტომ აქ უნდა გამოვიყენო დარეზერვული სიტყვა ref-ი და აი ამ change person-ის მეთოდში პარამეტრებად აი სანამ პერსონი გადავცე ref-ით. და იმიტომ რომ გადავცე არა მისამართის ასლი, არამედ გადავცე მისამართის ორიგინალური მნიშვნელობა. აქედან გამომდინარე ეს person 1-ის და ეს person-იც ორივენ დაუწყებენ ყურებას ახალ მისამართს, ანუ საბოლოო მისამართს, რომელიც ჩვენ ასე ვთქვათ შევქმნით, ანუ ირაკლი 15-ს, ანუ აი ამ უჯრას. შესაბამისად, რადგან ესენი უკვე ამ უჯრას უყურებენ, აი ეს ნიკას უკვე აღარავინ უყურებს, ამიტომ ეს ნიკა აღარ დაგჭირდება და შეგვიძლია წავშალოთ. თუ ახლა გავუშვებთ ამ ჩვენ პროგრამას, დავინახავთ, რომ მნიშვნელობა უკვე დაიწერება ირაკლი 15 და არა ნიკა 50. ხო, ეხა დავუშვათ, თუ ასე ვთქვათ, წავშალეთ აი ეს ირაკლი, ან დავაკომენტარეთ და ისე გვინდა რომ მნიშვნელობა იყოს ნიკა და გავუშვებთ ესეთ შემთხვევაში, ჩვეულებრივად ხედავთ, რომ დაიწერება ისევ ნიკა 50 და აქ უკვე ავტომატურად თავიდან გაჩნდება ახალი ადგილი, ახალი ასე ვთქვათ უჯრა ჩვენ ოპერატიულ მეხსიერებაში, რომელიც სახელიც იქნება ნიკა და ასაკი იქნება ასე ვთქვათ მას 50 და ესენიც უკვე ესისრებიც უკვე აქეთკენ კი აღარ იქნებიან მიმართულები. არამედ მიმართულები იქნებიან უკვე აი ამ ნიკასკენ, როგორც წინა შემთხვევაში. და ეს ირაკლიც უკვე ეს ირაკლი აღარ იქნება საჭირო და აი ეს უკვე ეს გაქრება, ხო? და უკვე დაგრჩება ისევ აი ეს ახალი უჯრა, რომელსაც უკვე ექნება ახალი მისამართი და არ ექნება 1-2 მისამართი, როგორც წერან ეს ვიცით, ხო? ანუ ექნება რაღაცა სხვა მისამართი, მაგალითად 7-8-4. აი ესე. და უკვე აი ამ მისამართს დაუწყებენ ყურებას. იმიტომ რომ ეს უკვე არის ახალი ობიექტი ჩვენს ჰიპში, ხო? ნუ დავასრულოთ, მოდი დღეს ვფიქრობ, რომ აი დიდი ლექცია გამოგვივიდა და კარგადაც ჩავხლართეთ ბოლოს აი ამ ოპერატიული მეხსიერების საკითხებში საუბარმა ძალიან შორს შეგვიყვანა. მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია და გასააზრებლად, უფრო მეტად გასააზრებელი საკითხები არის და უნდა გაიაზროთ, ასე ვთქვათ, რა ხდება და როგორ მუშაობს ყველაფერი ამ შემთხვევაში. დავასრულოთ მოდი დღევანდელი საუბარი, გავიგეთ რა არის ველიუ ტიპები, კიდევ ერთხელ გავიმეორეთ რა არის ველიუ ტიპები და რეფერენს ტიპები და როგორ ნაწილდებიან, ასე ვთქვათ, სტრუქტურები და კლასები ჩვენს ოპერატიულ მეხსიერებაში. თუ მოგეწონათ ვიდეო, უნდა დალაიქოთ იგი და გამოიწეროთ არხი იმისთვის, რომ არხი გახდეს უფრო მეტად პოპულარული. მე კი მოდი დღეს დაგემშვიდობთ და გისურვებთ წარმატებებს.